Proiecti mțoane guria, adgilobrivi demokratii sa da soplis ganuitarabis mkhardaqera, inkluziuri da mdgradi mțoane zrdistuis, miznat sigharibis shemtsirebas da mozqladi temebistuis ekonomikuri da socialuri garemosa da sachovrebeli pirobebis gaunjobesebas, samokhaloko chartulobis, soplis inkluziuri ganuitarabisa da mțoane zrdis mkhardaqeris gzit itvalisinebs. Ghoniziebis stumrebs sashvileba khonda detalurad gatsnoboden proiektis miznebsa da shemushavebul აქტივებს, რომელიც მიმართულია გურიაში სოფლისა და ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობისკენ. Ასევე ღონისძიების მონაწილეებმა ინფორმაცია მიიღეს პროექტის ფარგლებში დაგეგმილი საჯარო და კერძო სექტორის თანამშრომლობის შესაძლებლობების შესახებ. Გახსნით ღონისძიებას ევროკავშირის ადგილობრივი თვითმართველობისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და ადგილობრივი მეწარმეები დაესწრნენ. Პროექტს ახორციელებს სენი პარტნიორ ორგანიზაციებთან, ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირთან, დემოკრატიის ინსტიტუტთან და ქედის ადგილობრივი განვითარების ჯგუფთან თანამშრომლობით. Eurocavșiri, Sakartveloshi, Soplis Ganvitarebis Programa, suko miate celia a finanseps, da, am programis parglebshi, ziritadi finansuri, da, finanseba, kvakchen Sakartvelos, sakhamtsipo byudzhetshi, romelsats tansdevs, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და არასამთავრობო სექტორისთვის გამოყოფილი დაფინანსება. Სწორედ აი ამ თანმდები დაფინანსების ფარგლებში მოხარულები ვართ, რომ გურიაში სამივე მუნიციპალიტეტში მომდენო სამი წლის განმავლობაში განხორციელდება სოფლის განვითარების პროგრამა. Ეს პროგრამა გამიზნულია ადგილზე, ადგილობრივი მოსახლეობის, ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის, ბიზნესისა და ადგილობრივი მთავრობის ერთობლივი მუშაობით სოფლის პრიორიტეტებზე დაფუძნებული საჭიროებების გამოვლენაზე და შემდეგ უკვე ამ საჭიროებებისთვის ფინანსური რესურსის მოძიებაზე, რომელსაც უზრუნველყოფს ევროკავშირი. Ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ადგილობრივი ჩართულობით და ადამიანების მხრიდან ერთის მხრივ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართვის შესაძლებლობით, მაგრამ მეორის მხრივ პასუხისმგებლობის აღებით იმ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც ადგილზე განვითარებისთვის იქნება გურიაში მოწონებული სამივე მუნიციპალიტეტში, იმედი გვაქვს, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიქმნება. გურიის რეგიონში დაიწყო ახალი პროგრამის განხორციელება, მწვანე გურია, რომელიც ევროკავშირის მიმდინარე პროგრამის ენპარდო-4-ის ფარგლებში განხორციელდება. მომდევნო სამი წელი გურიის რეგიონის სამივე მუნიციპალიტეტში აქტიურად ვიმუშავებთ სოფლის განვითარების მიმართულებით და ზოგადი მიზანი პროექტის არის რეგიონში სიღარიბის შემცირება და ადგილობრივი მოსახლეობის პირობების გაუმჯობესება, მათი სოციალური გარემოს გაუმჯობესება. 4 კომპონენტიანი პროექტი ითვალისწინებს სამივე მუნიციპალიტეტში ადგილობრივი განვითარების ჯგუფების ჩამოყალიბებას, შემდეგ ადგილობრივი განვითარების სტრატეგიების შემუშავებას და ასევე სხვადასხვა ინიციატივების, ბიზნესების და პროექტების მხარდაჭერას. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი აი ესეთი მნიშვნელობის პროექტში პარტნიორია, ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტში და გარემოს დაცვით ორგანიზაცია სენთან ერთად ჩვენ ვიქნებით განმახორციელებელი ამ პროექტის გურიის რეგიონში. Მნიშვნელობის მიმართულებით პროექტი მართლა უპრეცედენტოა, იმიტომ რომ იგეგმება ადგილობრივი განვითარების ჯგუფების შექმნა, რომელშიც ყველა დაინტერესებულ პირს შეეძლება მონაწილეობა და სამომავლოდ პროექტი გეგმავს მილიონი ლარის ინვესტიციას გურიაში და ყველა იმ ადამიანს, ვისაც სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის თუ სოციალური მიმართულებით თუ ახალგაზრდული მიმართულებით აქვს იდეები და ინიციატივები, პროექტი აძლევს მონაწილეობის შესაძლებლობას. ეს არის აბსოლუტურად მოსახლეობის საჭიროებებზე მორგებული პროექტი, იმიტომ რომ დაფუძნებულია კვლევაზე, კვლევის ნაწილზე, ადგილობრივი თემის წარმომადგენლების მიერ საჭიროებების გამოკვეთა მოხდება და შემდეგ ამ საჭიროებების დაფინანსებას ევროკავშირი უზრუნველყოფს.